არიან მუსიკოსები, ესეთი დიდი მუსიკოსები, ვისაც ვერ შეეწყვე. აი ვერ გასვინგეთ, ერთ გრუვში ვერ ჩაჯექი. კი. გერი პიკოკი. რაზე უკრავს, მე არ ვიცი გერი პიკოკი. ჯარეტის ბასისტი იყო, ჯარეტის ტრიოში, და მე ჩემ ბავშვობის ოცნება იყო რა, ეხლა რო ჩავწერეთ. მაგარი ალბომი გამოვიდა ძალიან, მაგრამ და ჯეფ ბალარდი რა, მელდაუს დრამერი. და ეხლა მელდაუდან დრამერი ავირჩიე, ჯარეტისგან ბასისტი და ნუ აი მეგონა რომ აი ძალიან ისე ვიგრძნობდი თავს და იცი რა არის, ვერ მოხდა ის რასაც ველოდებოდი რა. ამ ხელა ღმერთებთან რა. ანუ მაგას ვამბობ რომ არ აქვს მნიშვნელობა რა დონის მუსიკოსთან უკრავ, უბრალოდ ანუ შენ ენაზე მოსაუბრე თუ არ არის, ან მე იმის მე ანუ შეიძლება კი არა, ანუ ის არის რა, ვისი ბრალია ეგ მაგაში არ იყო. ამ დროს ძალიან კარგი ალბომი გამოვიდა. რაღაცა, მაგრამ აი ის მე უფრო ის მინდოდა რომ ფაქტი რომ მოხდარიყო რომ 4 წლიდან ამ კაცს უსმენდი და ანუ ღმერთად უყურებდი. და ანუ ისტორიაში კი ჩაიწერა ეგ ფაქტი, მაგრამ ის იყო რა, არ გავიმეორებდი მაგ ტრიოს.